ეს სოფიო ტუაევია, რომელსაც ამბიციური და ქათქათა მიზანი აქვს დასახული. ქათქათა მიზანი ქალაქ გორში დაიბადა და განვითარდა. ახლა სოფიოს სურს, რომ მისი ბიზნესი ახალ ეტაპზე გადავიდეს. გამარჯობა. მე ვარ სოფიო ტუაევი, ქალაქ გორიდან, სამაჩაბლოდან დევნილი. დავარსე ატელიე სომა ქალაქ გორში და დავიწყე ერთი საკერავე მანქანით. ახლა რის გამოცაქვარ თქვენთან მოსული, გვინდა რომ გაფართოვება მოახდინოთ, გადავიდეთ მასიურ წარმოებაზე, რომელიც ჯერ არ არის საქართველოში, ჩვილი ბავშვის თეთრეული და არა მარტო ქალის და მამაკაცის ხაზი, რომელიც ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ არ ხდება ამის წარმოება. მინდა რომ ვიყო პირველი, როგორც ჩემ რეგიონში, ასევე ჩვენ ქვეყანაში, ვინც დაიწყებს თუნდაც მინიმუმით ამ მიმართულებით ტექსტილის წარმოებას. ამისთვის გვესაჭიროება 50000 ლარი, რომლის დიდი პროცენტი, მეტი 20% მიდის დანადგარებში. რამდენ პროცენტს გთავაზობთ? 30, სანაცვლოდ 30. დანარჩენი 20% სადმედის თანხის? ნედლეულზე და ახალი კადრებს, რომლებსაც ჩვენ დავამატებთ. რამდენი ადამიანი მუშაობს ახლა თქვენთან? 5. ოფიციალურად, ანუ 5 არის, ასევე ყავს ერთჯერადად დასაქმებული 3 ქალბატონი, რომელიც დიდი შეკვეთების შემთხვევაში მობრძანდებიან, შეასრულებენ საუბარს. ეს შეკვეთები რა ტიპის არის? როგორც კერძო, ანუ ინდივიდუალური, ასევე სხვადასხვა კომპანიებიდან ვიღებ შეკვეთებს ნებისმიერ სირთულის სამოს შეგვიძლია ვაწარმოოთ. ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ ნედლეურზე, რომელიც იქნება მეტად კარგი. კარგი. აი, მოდი ესე შევხედოთ, რა დაგიჯდებათ ერთი ერთეულის წარმოება და რამდენად გაყიდით? აი, მარჟებზე რო ქონდეს წარმოდგენა. ანუ ბავშვის წინ საფარი ზედა და ქვედა. აი, ეს გუგიჯდება ჩვენ, ანუ ხარჯი მისი არის 15 ლარი. რო შევქნათ კარგი ხარისხიანი პროდუქცია. და რამდენად ყიდით? ამას თუ რამდენად ფიქრობთ რომ გაყიდოს? უჯერ წარმოება არ არის. 40 ლარში. ეს ყველანაირი ის არის შესული. მსგავსი კომპლექტი ხო არის რა ღირს? აი ესეთ მაღაზიებში სადაც ძირითადად ხალხი ყიდულობს ამას. მე არ მინდა ხა ბევრი ჩამოვ. მე რყევობ სადღაც 20 ლარიდან 70 ლარამდე და იმის. თქვენ ფიქრობთ სადაც შუაში დაიკავოთ ამ სეგმენტს? საწყის ეტაპზე ეკრო. და რამდენ საწარმოებთ? ამ კომპლექტს რაც მე ჩამოვთვალე, დღეში 1000 საც გამოვუშვებთ. იმ დანადგარებით თუ შევიძენთ, ანუ ამ დაფინანსებით. და სად არის კომპლექტი რომ აჩვენოთ? რაზე გვესაუბრებთ? დღეში რამდენი თქვით უკაც რა სოფიო? 1000. 1000 ცალი. დიახ. ეს ჩვენ დროში გავთვალეთ უკვე. უბრალოდ. დიახ, ეს ცალი კი გამოვუშვებთ, მაგრამ სადაც აიღეს მე. ეს რა? 30 საცალი ფეში. იქ ჩვენ გვაქვს ხაზი. შენ იქნები პროფესიონალი ამ ამბავში დაგერ მოგიტან ბოლო ხო გოგო ყავს, ნუ. შეხედე პრავაშვილიანი. შეხედე შეაფასე ხო ეგ ქუდი. ამას გარდა კიდე რაღაც პრიო იყო რაღაც. ანუ შარვალი შედის, ზედა შედის და პატარა მოქსოვილი სათამაშო. და სად არის მესამე ნაწილი რაც შედის ამას? სხვადასხვა ნაირები წამოვიდა რომ კომპლექტი იქნება. მე მოვალ ასე გაცოხებ. ესეთი. ეს შენი პროფესიონალური აზრი გვაინტერესებს. და სოფიო, სომა რას ნიშნავს? სომა არის ჭადრაკში ახალი სულა. ადა მაგიდან არის ინსპირაცია? დიახ, და წინა სოფო. ანუ ახალი ნაბიჯია ამ ინდუსტრიაში. დიახ. გადასარევი პროდუქცია ენდეს შემგამოცდილებას. არა, პროდუქცია ძალიან კარგია, მივესალმები იმას, რომ რაღაც პროდუქცია ისეთ პროდუქციაზე ფიქრობთ, რომელიც არ არის, არ წარმოებს საქართველოში, ძალიან ლამაზია, ნამდვილად, ხარისხიანიც არის, ნახე. უბრალოდ მოცულობები ვერ გავიგე, ცოტა დავიბენი, ანუ ძალიან პატარაა ამ წუთას ბიზნესი და ვერც ხედავ ამ ბიზნესის, ასე ვთქვათ, იმდენად გაზრდის ალბათობას, რითაც შეიძლება დაინტერესებული ვიყო. მე ვერ წამოყვებით ნამდვილად. ხარისხიც ნორმალურია. რაც ფასი აქვს იმასთან შედარებით, ერთმანეთს ემთხვევა, კაი მეჩია. მე პირადად ჩემ პოზიციას გეტყვირო. დიახ. თქვენთან ვარ ემოციურად, მაგრამ ბიზნესში ვერ გამოყვებით, არ არის ჩემი მართულება და არ გონია რაიმე სიკეთე მოგიტანოთ. მე წარმატებას გისურვებთ. მე ამ ბიზნესს აფეი არ მესმის და ბევრს ვერაფერს ვერ მოგაწოდებს თანხის გადატანა. მე ასეთი ინვესტიცია რა სადაც მარტო თანხა უნდა ჩავდო, ნაკლებად მაინტერესებს და ვერ გამოყვებ. საგებია. მადლობა.
სოფიო ჩემთვისაც აი ასაცმელებს რაც ეხება ყველაზე ნაკლები ინტერესია ალბათ თუ კი რამე ბიზნესი არსებობს გამომდინარე პირად ინტერესებისგან წარმატებას გისურვებთ მე ამ პროექტში არ გამოვა ამ შემთხვევაში ხო ნაკლებად ვარ დაინტერესებული და მეც ვერ გამოყვებით მაგრამ წარმატებას გისურვებთ მადლობთ ძალიან დიდი დიდი პატივია წარმატებას არა უშავს სოფიო ყველაფერი წინ არის ვჯერა რომ ერთი საკერავი მანქანით დაწቀბული პატარა საქმე დიდ ბიზნესად გადაიქცევა. ალბათ კარგად ვეწარმოადგენ ის პროდუქტი, რისი რეალიზაციაც მსურს. თუმცა აუცილებლად შევასრულებ იმ გეგმას, რაც მაქვს, რაც აქამდე მოვიტანე.